Пандемия, адамияне бис схоуре бис цеси шетсвала беравини пикреб да маграм сахши дарчена дгэс эртертим тавари сашуале ба ковид схрамет тан сабрцо велад. Сахши дарченам ки тавис мхрев схвага мацове бис ина шетсда гуагене сазогаду эба. Гада вертет онлайн. Дистанциур самуша о графикзе ганатле басац вигэпт онлайн. Моклет, сакартолоши цисе верокорц мсоплиос схвак вегнепши интернети эрта дерти са коммуникацио сашуале ба гахта. Силкнети ки ам витаре бис саугетесо гамо савали да гану опели кселия. Мушаоба 24 саати режим шида момсахуребис шеуперхебели мицодеба. Асетия дгэс силкнетис мтавари амоцана. Мобилури интернети компаниисатвис приоритетат мхолод пандемиис дадгомис дрос ар дасахула. Силкнетма мтели квегнис масштабит мобилури кселис гадзилиереба диди хнит адре даицхо. Джеоселис шедзенистанаве силкнетма кселис гадзилиереба даисаха мизнет да квегнис дафарва квалзе сцрапи интернетит гадацхойда. Ам мизнисатвис ки компания матобит миллиони долларис инвестиреба да масштабури самушаоеби гация. Дгэисатвис мтели საქართველოს დასახლებული ტერიტორიის 96% მიეწოდება ყველაზე სწრაფი 4.5G მობილური ინტერნეტი, ასევე უწყვეტი ქსელით დაფარულია შემაერთებელი მაგისტრალი აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს შორის. თბილისში კი გასულ წელს სილკნეტმა საქართველოში და რეგიონში პირველმა დანერგა 4.9G ტექნოლოგია, ეგრეთ წოდებული გიგაბიტ LTE, რომელიც ყველაზე სწრაფ 4.5G ინტერნეტზეც კი 7-ჯერ უფრო ჩქარია. ამ ტექნოლოგიით დღეისათვის თბილისის უბნების უმეტესობაა დაფარული. Ბოლო კვლევების მიხედვით, მთელი თბილისის მასშტაბით სილკნეტის აბონენტების მიერ მოხმარებული მობილური ინტერნეტის 20%-ზე მეტი სწორედ 4.9G ინტერნეტზე მოდის. Ჩატარებული მასშტაბური სამუშაოები აღმოჩნდა ის წინაპირობარითაც სილკნეტმა უზრუნველყო ქსელში დღეისათვის ინტერნეტზე არსებული დატვირთვის შეუფერხებელი უზრუნველყოფა. დღევანდელი ვითარების გათვალისწინებით, როცა ადამიანები ინტერნეტით ურთიერთობენ, მუშაობენ, სწავლობენ და ადამიანური ემოციების გაზიარებასაც სუსტად ინტერნეტით აღნიშნავენ, ასეთ პირობებში სილკნეტს გაზრდილი სტატისტიკა აქვს ინტერნეტის მოხმარებასთან დაკავშირებით. ფიქსირებული ინტერნეტის მოხმარება 30%-ით გაიზარდა, მობილური ინტერნეტის კი 15%-ით. ასეთ დატვირთულ რეჟიმში შეუფერხებელი მიწოდება კი ორწლიანი განუწყვეტელი მუშაობის შედეგია. დღეს სილკნეტის მობილური ქსელი სრულად აკმაყოფილებს არსებულ მოთხოვნილებას კომუნიკაციაზე. ასეთია სილკნეტის მობილური ქსელი დღეს. კომპანია უპრეცედენტო მოთხოვნისა და გაზრდილი დატვირთვის პირობებში ქსელის შეუფერხებელ მუშაობას განაგრძობს. ვირუსის გავრცელების ადრეულ ეტაპიდანვე კომპანია მომხმარებელს თავის მომსახურებას ონლაინ რეჟიმში სთავაზობდა, თუმცა ამ ეტაპზე უკვე გახსნილი არის სილკნეტის ოფისები, სადაც მომხმარებელს ყველა პრევენციული ნორმის დაცვით ემსახურებიან.